რადგან საკუთარ თავში მოგზაურობა დავარქვით ამ ეპიზოდს, საერთოდ ჩვენს თავში რა ხდება, ანუ რაში მოგზაურობა გვიწევს, შენი გადმოსახედან ეგ გაგვიხსენე და მერე ნელ-ნელა ჩაუფინე. რა არის თავი, ხო? ხო. სად არის თავი? რისგან შევდგებით? ძირითადი ნაწილი ყველაზე კომპლექსური რაც არის, რაშიც რასთან ვიდენტიფიცირდებით და რაშიც ვიყურებით, არის გონება. ну, какие-то гокс хеули, физикури, материалури. эмоციური схеулს ამბობენ, რომ არის მე ამას ვეძახი უფრო energetikul схеулს, ანუ რაც მინახავს როგორც ჩემი ერთ-ერთი განზომილება. დაფიქრებ ეს energetikul схеული, როცა ფიზიკურ схеულთან ხდება კავშირში, მაგ დროს გრძნობთ ემოციებს. და მაგის მიღმა, ანუ ასე ვთქვათ, სულიერი თუ ჩემეცნების გზაზე არის, რასაც ეძახიან selfie, არ ვიცი როგორ თარგმნა ქართულად, მაგრამ ანუ ჭეშმარიტი მე, რაღაც მე, რომელიც ანუ როცა აღარ არის, აღარ ვიდენტიფიცირდები გონებასთან, აღარ ცხეულთან და აღარ energetikul схеულთან, რჩება ის რისი რაც კონცეფციის დონეზე აღქმის აღქმადი არ არის, იმიტომ რომ გონებას არ შეუძლია მაგის აღქმა. ის არის რაღაცა, რაც არსებობს გონების მიღმა. ამიტომ მე ჩემი გზა დავიწყე გონების შეცნობით და დანახვით, ჩემი გონებაში არსებული მეს შეცნობით და დანახვით და ზოგადად როგორ ხდება, ანუ მთელი პროცესი თვით შემეცნების არის დისიდენტიფიკაცია. ანუ გარდა იმისა, რომ მაგალითად ცხოვრებაში რაღაც ცვლილებები გვინდა, შეიძლება ფსიქოთერაპიაზე დავდივართ, რაღაცას სხვადასხვა პრაქტიკებს ნახულობთ, რომ როგორ შევცვალოთ ჩვენი გონების მოწყობა, რომ უკეთეს შედეგებს მივაღწიოთ ცხოვრებაში, სიტყვაზე, ან უკეთესი ურთიერთობები შევქმნათ და ამ შემდეგ ამ შემდეგ. მთელი პროცესი მაინც არის დისიდენტიფიკაცია იმისგან, რაც არ ვარ. ანუ რასთანაც ვიდენტიფიცირდები, თუ მე ეს დაჯერება, ხასიათი, აი მე ესეთი ვარ და აბა არ შემიძლია ურთიერთობაში ხო გაგიგეთ ესეთი ფრაზა რა. თუ სანამ მე ვიდენტიფიცირდები იმასთან, მანამდე მე იმის შეცვლა არ შემიძლია. მაგრამ ზოგადად დისიდენტიფიკაცია ესე მუშაობს, ანუ რასაც ვხედავ, მე ის არ ვარ. ანუ მე რო შენ ხედავ, ძალიან მარტივია, რომ ვიცოდე, რომ მე არ ვარ, ანუ ჩემი გონება ეგრე მუშაობს რა, ანუ მე ესა ვარ და ის ხატია, ეს ოფოა. ანუ ის ხვა, მე სხვა ვარ. როცა ვხედავ გონებას, ანუ ვხედავ რაღაც ფიქრის პროცესს, დაჯერებას, რას ხასიათს ვეძახით, ანუ დაჯერებების ნაკრებს, თუ მაგას ვხედავ, მაგ დროს დისიდენტიფიცირდები, ანუ მე ის აღარ ვარ. როცა დისიდენტიფიცირდები, მაშინ მე შემიძლია რომ ის შევცვალო. სანამ გონია რომ მე ვარ, იმის ცვლილება არ შემიძლია. იმიტომ რომ გონ, ანუ თავს იცავს. გონების მთავარი დანიშნულება არის რომ დაიცვას სხეული სიკვდილისგან. ანუ დამკვირვებლის პოზიციაზე გადასვლით, შევძლებ რომ მეტი რამე გავიგო ჩემ თავზე და დავაკორექტირო კიდეც. ხო, მეტი რამე გავიგო ჩემ თავზე და კიდე სხვა სიტყვებით რო ვქნა, რო ვთქვა, ის ტყუილები, ასე ვთქვათ, რაც დავიჯერე საკუთარ თავზე, ანუ ილუზიური მე, ანუ რაც გონებაში შექმნილი კონსტრუქტი არის selfies, ანუ მესი, რაც ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები, დასკვნები და დაჯერებების ნაკრებია უბრალოდ, შტაბეჭდილებების, კი ბატონო, აღქმების, რაღაც დაჯერებების, ნელ-ნელა როგორც მოშორდა იმას და დავინახო, რომ ეს უბრალოდ კონსტრუქტია გონებრივი და არა ნამდვილი მე.